ქართული ენის სწავლება უმაღლეს სასწავლებლებში სავალდებულო ხდება, ცვლილებები შედის უმაღლეს განათლების შესახებ კანონში. განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტი პირველი მოსმენით იწყებს მსჯელობას ქართული ენის სწავლება სავალდებულო უმაღლეს სასწავლებლებში 2005 წლიდან აღარ არის. უნივერსიტეტებში მშობლიური ენის სწავლების ვალდებულება მხოლოდ ფილოლოგიის ფაკულტეტზე მოქმედებს, სხვა მიმართულებებზე კი შერჩევითი საგნების ჩამონათვალშია. საკანონმდებლო წინადადება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორებს ნანა მაჭავარიანსა და გიორგი გოგოლაშვილს ეკუთვნით. ქართული ენის სავალდებულოა ის რომ ქართველი მოქალაქეები საქართველოს მოქალაქეების ამასწრებს სამავით ეხლა მათ შორის ალბათ ექსპერტების გასაკვირია ეს უცხოური ქვეყნის მოქალაქეებისთვის ეს რამდენად იქნება სასარგებლო თუ მათ ჩვენი ქვეყნის საგანმანათლებლო დაწესებულებებს რო გახდეს სავალდებულო, თუმცა მთავარი პრობლემა რაც დგას ქართული ენის და ზოგადად საქართველოს წინაშე არის ის რომ ხდება უკონტროლო შემოდინება მიგრანტების, რომლებიც ხდებიან მონოპოლისტურ მდგომარეობაში, მათ შორის თბილისში, ბათუმში, სამწუხაროდ ბევრი ესეთი მიგრანტი არის რუსეთის ან ოკუპანტ ქვეყნის წარმომადგენელი და მთავარი გამოწვევა ქართული ენის და ქართული ხალხის წინაშე გახლავთ ეს პრობლემა ჩემი აზრით და ამიტომაც ხელისუფლებაც დე ფაქტო თუმცა ხელისუფლებაც რომ აკეთებს რაიმეს ამ მიმართულებით იქნებოდა უკეთესი. არ ვიცნობ ამ კანონპროექტს დასაბუთება არ ვიცი ამ კანონპროექტის, თუმცა ზოგადად გეტყვით იმას, რომ ჯერ კიდევ რაც მე მათ შორის განათლების სამინისტროს ერთ-ერთ ციფრში მუშაობდი, როდესაც ვიყავი საჯარო მოხელე და ქართული ენის სწავლება მათ შორის ეროვნული ინტერესებებისთვის იყო ყოველთვის ძალიან დიდი გამოწვევა და ძალიან დიდი პრობლემა. ზოგადად განათლების ხარისხი უნივერსიტეტს რომ თავი დავანებოთ, სკოლებში არის კატასტროფულ მდგომარეობაში. განსაკუთრებით ბოლო 2-3 წელიწადში დარწმუნდა ქართული საზოგადოება და მათ შორის სოფლიო საზოგადოება, რომ ერთადერთი რითაც ვერ მოერევიან ქართულ სახელმწიფოს და ქართულ საზოგადოებას ეს არის ქართული იდენტობის შენარჩუნება. აქ წითელი ხაზები არსებობს და მომავალი თაობები რა თქმა უნდა გაიზარდონ სწორედ ქართულ ენაზე. სამწუხაროდ უნდა აღვნიშნოთ, რომ აი სწორედ იმ deep state-ის ზეწოლით ბოლო დროს წლებში იყო გარკვეული ზეწოლა, ეგრეთ წოდებული ულტრალიბერალური მიდგომების, მათ შორის კანონმდებლობაში და აქედან გამომდინარე იყო, რომ ყველაფერი მიმართული იყო იქითკენ, რომ ეროვნული და ქართული იდენტობა ყოფილიყო დაკნინებული, მაგრამ მადლობა ღმერთს, ეხლა ყველაფერი გამოსწორდება. 2005 წელს, როდესაც კახალომაია იყო მაშინდელი განათლებისა და მეცნიერების მინისტრი, პირსიტყვიერი მითითებით, მოხდა ქართული ენის ამოღება საბაკალავრო სასწავლო პროგრამიდან. ეს არ იყო მხოლოდ ერთადერთი მიზანმიმართული ნაბიჯი ქართული ენის საწინააღმდეგოდ. 2004-2007 წლებში პარალელურად მოხდა პრეზიდენტთან არსებული სახელმწიფო ენის კომისიის გაუქმება. პარლამენტში აღარ იყო სახელმწიფო ენის ქვეკომიტეტი, გაუქმდა ენის პალატა. არ იქნა განხილული და მიღებული სახელმწიფო ენის შესახებ კანონი. შესაბამისად, სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების დროს 2015 წელს მიღებული იქნა სახელმწიფო ენის შესახებ ძალიან მნიშვნელოვანი კანონი, ხოლო 2019 წელს ზოგადი განათლების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებებით იაკობ გოგებაშვილის დედაენა დაუბრუნდა საჯარო სკოლებს სასწავლო პროცესს. ახლა ჩვენ ამ უსამართლობის გამოსწორების კიდევ ერთ მნიშვნელოვან ნაბიჯს ვდგავთ პარლამენტი, როდესაც ვიწყებთ განხილვას და დარწმუნებული ვართ, რომ საგაზაფხულო სესიის ბოლომდე მიღებული იქნება ცვლილებები უმაღლესი განათლების შესახებ კანონში, რაც შესაძლებელს გახდის, რომ საბაკალავრო დონეზე ყველა უმაღლეს სასწავლებელში ქართულენოვან სექტორზე აღდგენილ იქნეს ქართული ენის სავალდებულოდ სწავლება.